შარტავას ქუჩის 19 ნომერ ბინასთან შეჩერებული მშენებლობის საკითხზე რუსთავის საქალაქო სასამართლოში მორიგი პროცესი გაიმართა. საქმე ეხება მერიის მიერ შარტავას 19 ნომერ ბინაში მოქალაქე ლიანა შუბითიძის მიერ დაწყებული მშენებლობის შეჩერებას. შუბითიძე მერიის მიერ მიღებულ გადაწყვეტილებას უკანონოს უწოდებს. ამხანაგობის წარმომადგენლები კი შუბითიძის მშენებლობას აპროტესტებენ. დღეს მხარეების ხდომაზე საპაიქრო სიტყვით გამოვიდნენ. პროცესი გადაწყვეტილების გარეშე დასრულდა მომდევნო ხდომა 11 ივლისს გაიმართება. მოსარჩელე მხარემ კამერასთან კომენტარის გაკეთებაზე უარი განაცხადა. მეორე მხარეს ჰქონდა პრეტენზია, მაგრამ პრეტენზია ჩვენ შეიძლება და ქონოდა მხოლოდ აბსოლუტურად ყველა საშუალება მიეცა, სასამართლო გავიდა გადაწყვეტილების გამოსაცხადებლად. ჩვენ იმედი გვაქვს წარმატების, დავილოდებით სასამართლო გადაწყვეტილებას. გამოცხადება იქნება 11 ივლისს. შედეგი ჩვენთვის უცნობია, ვინაიდან სასამართლო გადაწყვეტილების გამოცხადება გადაიდო 11 ივლისისთვის, 12 საათისთვის გახდება აღნიშნული დღე გადაწყვეტილება სასამართლოსი და შესაბამისად გადაწყვეტილების გაცნობის შემდეგ გვექნება სამოქმედო გეგმაც დასახული.